2016 წლის აგვისტოში საქართველოში ინფლაციის დონე წინა თვესთან შედარებით 0,4%, ხოლო წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით 0,9% შეადგინა. მონაცემებს სტატისტიკის ეროვნული სამსახური აქვეყნებს. მოცემულ პერიოდში ინფლაციის მაჩვენებლის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა იქონია ფასების 1,4%-იანმა მატებამ სურსათისა და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფზე, რაც ინფლაციის მთლიან მაჩვენებელზე 0,42%-ული პუნქტით აისახა. ფასების მნიშვნელოვანი ზრდა დაფიქსირდა ხილის, რძის, ყველის, კვერცხის, ბოსტნეულისა და ბახჩეულის ქვეჯგუფებზე. დასვენების, გართობის და კულტურის ჯგუფზე ფასები გაიზარდა 0,9%-ით. შესაბამისად, ჯგუფის წვლილმა ინფლაციის მთლიან მაჩვენებელში 0,6%-ული პუნქტი შეადგინა. ფასები შემცირდა სამედიცინო პროდუქციის, აპარატურისა და მოწყობილობის ქვეჯგუფზე.